ჩვენი დღევანდელი სტუმარი მუსიკის მასწავლებელი ნინო მაჭავარიანი იყო, რომელიც ჩვენი სკოლის გარდა ასევე დმანისის რაიონის სკოლაში სასწავლის. რა მიდი ყველას მასწავლებელს? ყველაფერი დაიწყო იმით, რომ დედა ჩემი იყო პედაგოგი, რუსულის პედაგოგი და ჩვენ სახლში სულ რაღაც ისეთი გარემო იყო. მასწავლებელი და მე გადავწყვიტე რომ გამხდარიყავი მასწავლებელი. გარდა ამისა ბავშვების სიყვარულმა მომიყვანა ზუსტად მასწავლებლობამდე და 2015 წელს გადავწყვიტე რომ დამეწყო ეს საქმიანობა და გავხდი მასწავლებელი. ეს პროფესია თუ არა რა საერთოდ? ალბათ ისე მასწავლებელი ვიქნებოდი, მაგრამ სხვა საგნის. Ну, ინგლისურის მასწავლებელი ისე დაცვა მუსიკასთან ერთად, მაგრამ ალბათ კიდევ სხვა საგნებს ავიჩოდი, მაგალითად ისტორიას. ძალიან მომწონს ისტორია. რა არის თქვენი ჰობი? ჩემი ჰობი არის ლიტერატურის კითხვა. ფეხიციარული, ძალიან მომწონს ეიდობა ბუნებაში და მუსიკის მოსმენა. და აგრეთვე დაკვრა, აი მაგალითად გიტარაზე, ფანუსზე დაკვრა, ფორტეპიანოზე დაკვრა ძალიან მყავს. სიმღერაც. თქვენი საყვარელი მუსიკოსი? ჩემი საყვარელი მუსიკოსი. მე საერთოდ ძალიან მყავს როკი და ჩემი საყვარელი მუსიკოსები არიან კურტ კობეინი, ნირვანას სოლისტი და ბიჩის ერთ-ერთი წევრი ჯორჯ ჰარისონი. რა ან ვინ არის თქვენ ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი? რა არის ან ვინ არის ყველაზე მნიშვნელოვანი? არის ჩემი პროფესია. ძალიან მომწონს ჩემი პროფესია მასწავლებლობა და აი ეს წეგანაც აღნიშნე, ბავშვების სიყვარული არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი. მინდა რომ ყველა ბავშვი მომავალში იყოს წარმატებული. რა თვითება მოგწონთ ადამიანში ყველაზე მეტად? ძალიან ვაფასებ სამართლიანობას და მადლიერებას. მე ვფიქრობ, რომ მადლიერების გამოხატვა ყველაზე მნიშვნელოვანია. თქვენ ცხოვრებაში ყველაზე გამორჩეული დღე? გამორჩეული დღე, ალბათ მე რომ ჩემი საქმიანობა დავიწყე, ეს მასწავლებლობა, აი მაგალითად 2015 წელს დავიწყე ჩემი საქმიანობა და როცა გასაუბრებაზე მივედი თავდაპირველად, შემდეგ რო უკვე დამირეკეს აი ამ გასაუბრებიდან, რომ მე აყვანილი ვიყავი და უნდა წავსულიყავი სადაც მასწავლებლად, აი ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი დღე ჩემს ცხოვრებაში. რა გაძლევთ იმის მოტივაციას, რომ მასწავლებელს შეასწავლეთ? мотивацияс, ано дманში დავასწავლე იმის мотивацияს. ძალიან მიყვარს ეს პროგრამა, სადაც ვარ დასაქმებული ასწავლე საქართველოსთვის და როცა მივდივარ მე იქ მაშავერის საჯარო სკოლაში, ვფიქრობ რომ ვასწავლე ჩემი სამშობლოსთვის, საქართველოსთვის. თან აი мотивацияс მაძლევს ის, რომ იქ არ არის შესაძლებლობები, რომ ბავშვებმა მაგალითად ისწავლონ დააკვრა ან სიმღერა, არ წავდათ ჩემამდე მუსიკის მასწავლებელი და აი რომ მივიტანო იქამდე ჩემი ცოდნა და შესაძლებლობები, ეს მაძლევს мотиваციას უკან და აი მათი სიყვარული იქ როგორც მხდებია და მეხვეწებია გაკვეთილების მერე, აბა დარჩი მას, კიდე დარჩინო, რაღაც ახალი ვასწავლო. გაკვეთილების მერე მეხვეწებია და დავჭე და გავაგზელოთ მეცადინეობა. რომელ ქვეყანაში ხართ მოგდა? ქვეყნები ალბათ ამერიკის ქვეყანა და კიდევ აზიის რომელიმე ქვეყანაში ვიმოგზაურებდი. სურს ძალიან. რომ შეგეძლოთ რა შეგვიძლია წასვლა? ეს კითხვა ხშირად დაუსვამთ, მაგრამ რა ვიცი, მე პირადად არაფერს არ შევცვლიდი. ანუ რომ აი თქვა, რომ აი მაგალითად მასწავლებელი არ იქნებოდი და სხვა რამ რომაგერჩი, არაფერს არ შევცვლიდი. თქვენი აზრით, ხართ თუ არა იდეალური მასწავლებელი და თუ არ ხართ, რა გაგიგეთ? ჩემ თავზე ესევე ვისაუბრებ, იდეალური მასწავლებელი ჯერ კიდევ მაგრია იდეალური მასწავლებლობა, ძალიან ბევრი მიასერ ფიქრობ. ბევრი რამ მაგრია იდეალურ მასწავლებლობამდე.
პირველ რიგში საფეხურები, რომელიც უნდა ავიმაღლო, ხო? ეს კიდევ ბევრი რამ. რაზეოთ? მოცნებობ, რომ ვიყო იდეალური მასწავლებელი. იდეალური და წარმატებული. ანუ ჯერ კიდევ ბევრი მაქვს გასავლელი და მინდა საფეხურების ამაღლება ჩემს პროფესიაში, რომ ვიყო წარმატებული მასწავლებელი. და ბოლოს, თქვენი ცხოვრების სლოგანი. წინ წარმატებისკენ. ძალიან დიდი მადლობა და